პროფესია, რომელიც ნაკლებად ჩანს. სახელმწიფო საზღვრის დესანტის მონაკვეთი, სირთულეები და გამოწვევები. დღეისათვის მთლიანად ჩვენი სექტორის დასავი მონაკვეთი და კერძოდ ეს მონაკვეთიც არ არის შეთანხმებული, არც დელიმიტირებული არის და არც დემარკირებული. საზღვრის დაცვის ყოველდღიური დამღლელი რუტინა, რომელიც საუკუნეებს ითვლის. აქ ცხოვრობდა ერთი სიძველი, ასე ეგრეთ წოდებული, ვთქვათ, მესაზღვრე მინიკა. ვინ არიან 21 საუკუნის საზღვრის მცველები და როგორ ზრუნავენ მოსახლეობის სიმშვიდეზე? ძლიერი საზღვარი, ძლიერი სახელმწიფო საწინდარიაო და საზღვარზე უფრო მეტ დროს ვატარებ, ვიდრე ოჯახებში და იგი ოჯახებს ავამდიან რა ვიცი. მესაზღვრე. გიორგი ცხვიტავას ფილმის პრემიერა. ხუთშაბათს 19:00-სა და 20:00-ზე. Телеблокში. Первое.